ორი სიტყვით მინდა გითხრათ, რა ხო ხედავ ხა სოციალურ ქსელებში, რომ აი რაღაცა საშინელი აი აგრესიული და ეს აი უზდელური და საშინელი გარემო, რეებს აღარ კადრულობენ. მოკლედ მით უმეტეს ამ უწმინდეს ახალი უწმინდესის გარშემო, ხო? დღეს ეხა და აი მინდა გითხრათ ყველას, ვინც ამათ უკომენტარებთ და ბრაზდებით ამას იმათზე რა. არაფერი გასაბრაზებელი არ არის რა. პირიქით ესენი სულდგმულობენ ჩვენი ენერგიით რა. პირდაპირ მიუწერეთ, კი ბატონო, როგორც შენი ტყვი. სმაილიკი, მორჩა. კი ბატონო, როგორც შენი ტყვი და სმაილიკი და მორჩა. და ესე შეგიძლიათ ერთი რა, აი ესეთი გაუგზავნოთ რა. ან იქვე მიუხატოთ რა, კბილის ჩოთკები. პირები აქვს სულ ყველას გამოსახეხი პირველ რიგში, ამით უნდა დავიწყოთ რა. მე იქ ვერ უნდა ხერთი ისეთი კომენტარი, რომ ესე როგორ გადაამწარა, მოკლედ ამან რა ქვია, ოჯახის სიწმინდის დღე ადამიანები. ოჯახი თქვენ მარტო ქალი და კაცის ურთიერთობა ხო არ გონიათ? ამ სიტყვის უკან დევს მთელი ისა რა ქვია, საქართველო. რაც ოჯახი არის. და აპატარავებენ ისე იქ მანდ ღალატობთ ცოლებს და მანდ იქ ბრეებს რაღაც სისულელეებს რო იძახიან რა. აი ამ ხელა ადამიანები ხართ, სიტყვა ოჯახთან, სულ ყველა რა. ოჯახის მნიშვნელობაც რო არიცით რა არის რა. კარგი, თუმცა რა იცით თქვენ რა დავალებული ფულებს გიხდიან და აკეთებთ იმას, რაც გინდათ. ან შეიძლება არც გიხდიან და უბრალოდ ისე ხართ უკვე იმაში აი რა ქვია, გადარეცხილი, გადმორეცხული ასტრალში აჭრილები ამ ტვინით, რომ ვეღარც გშველით ვერაფერი რა. მაგრამ ფაქტი ერთია რა, ქრისტე ჩვენთან არის, ღმერთი ჩვენთან არის და ვინ უნდა იყოს იქით მხარეს, რომ მოგვერიოს რა. მთელი დედამიწა რო იყოს რა. ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, რაც აი ამ დღეების განმავლობაში დავინახეთ უწმინდესის გარდაცვალების მერე და მათი ჩაგისვათ სულ ყველას, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ. სულ ყველას. რო ელოდებოდით, რომ აი როდის გარდაიცვლება, რომ იქნება იქ საიმიაში გავხლიჩოთ, ის სინოდი გავხლიჩოთ, ის საპატრიარქო გავხლიჩოთ, ეს ორთოდოქსული ამბავი ამოვშანთოთ საქართველოსთან, ჩაგიტარათ თუ არ ჩაგიტარათ. ხო შეგისრულათ. და ეს აღიარეთ რა.